Ყიბულში ახალგაზრდა იურის და ასოციაციის ქუთაისის ფილიალის წარმომადგენლებმა აქტიური მოქალაქეებისათვის ტრენინგი ჩაატარეს. საიას წარმომადგენლებმა ტრენინგი პროექტის ფარგლებში იაქტიურე და ჩაერთე გადაწყვეტილების მიღების პროცესში გამართეს. თემატიკაზე ადვოკატირება, ფონდების მოძიება, აქტიური მოქალაქის პრინციპები, მოქალაქეების ხელმისაწვდომობის გზები გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ინფორმაციის საჯაროობა. Აღნიშნული პროექტის მიზანია მოახდინოს მოქალაქეების გააქტიურება და უშუალო ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Ჩვენ რამდენიმე თვეა უკვე ვახორციელებთ ჩვენს მუნიციპალიტეტში ამ პროექტს, სადაც უკვე სამუშაო ჯგუფია ფორმირებული, გარკვეული წლების განმავლობაში პრობლემა, რომელზეც გადაჭაზეს მუშაობის სამოქმედო ჯგუფი და გარდა ამისა გვინდა, რომ აღნიშნული მოქალაქეები ამ ტრენინგის შემდეგ უფრო ეფექტურად ჩართოთ ამ ჯგუფის მუშაობაში და საბოლოო ჯამში, როცა ჩვენ გვალი მაგიდაგებდა გამართველი ტრენინგის მუნიციპალიტეტში, რათა იქ კიდე უფრო ეფექტურად გაზრდეს აქტიური მოქალაქის ხმა, ვიდრე იყო დღემდე. იმიტომ რომ დავაწყოთ, სწორედ აქტიური მოქალაქეების ზედგას ჩვენი ქვეყნის სიძლიერე, კონკრეტული მუნიციპალიტეტები და ვიუსურებდი, რომ ეს ჯგუფი არასამთავრობო ორგანიზაცია თუ არ ჩამოყალიბდა, გარკვეულწილად ისინი იყვნენ წარმოდგენილი, როგორც ალბათ თქვა, ტრიბულელის ხმა, ტრიბული საზოგადოების დარბაზი, რომელიც უკვე იმ ერთი პრობლემის გარდა უკვე სერიოზულად შეძლებენ, წარმოაჩინონ სხვა პრობლემები, რომელიც არაერთია და ათობით შეიძლება ჩამოთვალოს ჩვენ დღეს მდგომარეობითაც და ეტაპ-ეტაპ დაიწყონ როგორც ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ასევე თქვა სამხარეო ადმინისტრაციასაც ეტაპ ხელისუფლებასთან თანამშრომლობით, ხშირად გარკვეული კრიტიკითაც, რომ გამოვიდნენ და უფრო გააქტიურონ სამხედრო საზოგადოება, ვინაიდან კიდე ერთხელ ამ მხრივ გასაკეთებელი მართლაც ბევრია. აღნიშნული ტრენინგის თემატიკა ჩემთვის ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მაქვს გამოცდილება მსგავსი თემატიკის პროექტებში მონაწილეობის და ახლა უფრო ახალგაზრდული ჯგუფი არის და დაინტერესებული ვარ, რომ უფრო კაფეოთ დავინახო მათი ხედვა და მე კიდე ჩემი გამოცდილება გავუზიარო.